ხო ნანა? გამარჯობა, გიორგი, შეიძლება მოგზავნით ჩვენთან კაბინეტში. აი მე არ ვთქვათ რომ მორიგი რაღაცა შევიძინეთ. ჩვენ შევიძინეთ ჯადოსნური ქეისი, რომელსაც უკვე დიდი ხანია ველოდებოდი. აი მე ეს არის ჯადოსნური ქეისი. ეს არის ჯადოსნური ნიკა, ეს არის ჯადოსნური ჩვენი კლინიკური ხელმძღვანელი. და აი მე ეს რა არის? უკვე დიდი ხანია ველოდებოდი, ეს არის ეს არის ლაზერული აპარატი. აბა მაჩვენეთ, მაჩვენეთ, მაჩვენეთ. სულ სხვა ფერებში დაინახავ. ოპა. სულ სხვა ფერებში იწება ცხოვრება. აჰა, მოკლედ ეს არის ჩვენი კარგი, ეს ამის გარდა რა შევიძინეთ? ეს რა არის? ეს არის გულბაგერის აპარატი ლაზერული, რომელიც გამოიყენება როგორც თერაპიაში, ისე პაროდონტოლოგიაში და ქირურგიაში და აგრეთვე იმპლანტაციის დროსაც. და რას აკეთებს? აი მაგალითად რა პრობლემით შეიძლება ვიყო მე რომ რო აქვს ანთებითი პროცესი გრძილზე, აი აგვარებს ამას ნაკლებად ინვაზიურად და პაციენტი არის ამით ძალიან კმაყოფილი. ანუ და ანუ ეხლა ეს მაგალითად გინგივიტი ვთქვით, ხო? მაგალითად ესთეტიკური, მაგალითად თუ გრძილები გამოდის კბილებზე, ასე დროს აგვარებს ამას? გვირგვინოვანი ნაწილის დაგრძილება თუ გვინდათ, აუცილებლად. როგორ ნაწილის? გვირგვინოვანი ნაწილის, კბილის გვირგვინოვანი ნაწილის აგრძელებისთვის ეს საუკეთესოა კოაგულაცია გინგივოპლასტიკისთვის. და აი ჩვენ ქირურგიას ვთქვით, ქირურგიაში რას აკეთებს? ქირურგიაში შეგვიძლია შეცვალოს ლანცეტი მაგალითად. ლაზერით შეიძლება გაკეთდეს განაკვეთი, ლაზერით შეიძლება გაკეთდეს გრძილის კორექცია. და აგრეთვე აკეთებს გათეთრებას. გათეთრებასაც აკეთებს? კი ბატონო, გათეთრებასაც აკეთებს. ეს რაღაცეები გვაქვს კიდე. რომელიც ყველას თავისი შეესაბამება. ჩვენ ვსვამთ დიაგნოზს, წერთ და ეგრევე თვითონ აპარატი უკვე გამოაყენებს, პროგრამა ჩატვირთულია. ეს სად ვიმყოფებით ჩვენ? ეს ვიმყოფებით კლინიკა რიხტერი, ბელიაშვილის 68А. მობრძანდით. მობრძანდით ჩვენთან.